პირადი წელი 9. ეს არის მსახურების, ჯანმრთელობის და 9 წლიანი ციკლის დასასრული. საჭიროა ყველა დაწყებული პროექტის დასრულება, წარსულის გაშვება, ადამიანების, ურთიერთობების, ძველი პრობლემების დავიწყება. ამ წლის მიზანია დაკავდეთ საკუთარი ჯანმრთელობით. წლის რეკომენდაციებია: დაკავდით საკუთარი ჯანმრთელობით, სხეულის დისციპლინით, გეგმიური კვლევებით, ადამიანების დახმარება, მსახურება და სარგებლის მიცემა. არ დაივიწყოთ ახალი პროექტები და ბიზნესი. წარმატებული წელიწადია უძრავი ქონების შესაძენად და გასაყიდად. ამ წელიწადს შესაძლებელია გქონდეს გაბრაზების და გაცხარების შეგრძნება, რადგან მოქმედებს პლანეტა მარსი. ამ წელიწადს დასრულდება და წავა ცხოვრებიდან ის, რაც აღარ გემსახურება. მიზანია გამოვიჩინოთ სიმშვიდე და მიმღებლობა ამ პროცესების მიმართ. უნდა გვესმოდეს, რომ რაც წავა ჩვენი ცხოვრებიდან, არის უკეთესობისკენ, რადგან მოვა ახალი შესაძლებლობები.